მეთხუთმეტე-მეთექვსმეტე საუკუნეებით დათარიღებული ქართული მწიგნობრობისა და მხატვრული აზროვნებისას უნიკალური ნიმუში, რომელიც მაღალი პროფესიული დონის მინიატურებს და ლიტურგიკულ ტექსტებს აერთიანებს, პეტერბურგის ეროვნულ ბიბლიოთეკაში დაცული ქართულ-ბერძნული ხელნაწერის ზუსტი ასლია. აქ არის დაცული მამრავი წმინდანის გამოსახულება, რომელთა გამოსახულება შეიძლება ან ფრესკულ მხატვრობაში, ან მინიატურულ მხატვრობაში ჩვენ არ გქონდეს. Არის როგორც ჩინარს სობრიად საინტერესო ცალკეული ტექსტები, ისე აგებულება, მთლიანობა არის ასე საინტერესო. მართლმადებელ სამყაროში და ალბათ არამარტო მართლმადებელში არ არის ცნობილი აი ესეთი ილუსტრირებული კალენდარი საეკლესიო. ანუ თქვენ შეგიძლიათ გადაშალოთ ეს წიგნი კალენდარის ნებისმიერი წლის ნებისმიერი დღე ნახოთ ამ დღეს რომელი წმინდანის ხსენება და ამ წმინდანის გამოსახულება. ეს არის თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანი. გარდა იმისა, რომ ეს არის მეთხუთმეტე საუკუნეში შექმნილი მეთორმეტე საუკუნის ხელნაწერის მიხედვით და შესაბამისად ამ პერიოდში რომელი წმინდანები იყვნენ და მაგალითად რომელი ქართველი წმინდანები იყვნენ შერაცხილი ამ პერიოდისათვის, ისინი ყველანი არიან კალენდარში. განსაკუთრებით კი ხაზს გაუსვამდი წმინდანინოს გამოსახულებას, რომელიც ჩვენთვის აი როგორც ესეთ პიროვნული გამოსახულება სახე წმინდანინოსი ყველაზე ადრინდელი არის მეთორმეტე საუკუნის, ისიც ნაკლებად ცნობილი. ბერძნული ქართული კოდექსის შესახებ საზოგადოების და ისიც მხოლოდ ვიწრო წლისათვის ცნობილი პირველად 1911 წელს გახდა, მაშინ როდესაც მისმა უცნობმა მფლობელმა ნიკომარს ხელნაწერის არსის დადგენა სთხოვა. კვლევების საფუძველზე იკონოგრაფიული თავისებურებებით, სტილით და ფერწერული ტექნიკით კვლევები მეთხუთმეტე საუკუნით დათარიღდა. ქართული კვლევების მიერ ნაკლებად არის შესწავლილი ეს ძეგლი და ფართო საზოგადოებაში ფაქტობრივად უცნობია. არაბა არის ძალიან ბევრი თვალსაზრისით საინტერესო, არის უხვად შემკული მინიატურებით, არის დაცული როგორც ქართული ისე ბერძნული ტექსტები, არის მოსაზრება, რომ ეს შესაძლოა იყოს ერთგვარი სახელმძღვანელო ხატმწერებისთვის. თუ ასე არ არის, ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდ დახმარებას რო უწევდა ადრე და მომავალშიც გავუწევს ხატმწერებს ან ხატწერის საკითხები დაინტერესებულ საზოგადოებას, ეს ფაქტია. ერთი ხელნაწერის ისტორია, ასე უწოდეს ფაქსიმილური გამოცემის ავტორებმა ალბომს, რომელიც უკვე ქართველი მკვლევარებისა და ხატმწერებისთვისაც ხელმისაწვდომია. ალბომი ახალქალაქისა და კუმურდოს მიტროპოლიტი ნიკოლოზის ლოცვა კურთხევით, ხელნაწერთა ეროვნული ცენტრისა და კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს ერთობლივი ძალისხმევით დაიბეჭდა. ხელნაწერი თავისი შინაარსითა და გაფორმებით უნიკალურია. ეროვნული კრებული სახარებისეულ საკითხავებს, ტროპარებსა და სამეტრო ლოცვებს აერთიანებს. ხელნაწერი სრულად შემთხვევით, უფრო სწორედ იყო წმინდა ესე იგი ამ სანქტ-პეტერბურგის ნაციონალურ ბიბლიოთეკაში, საჯარო ბიბლიოთეკაში, ანუ ინახებოდა. და ძალიან საინტერესოა, რომ ეს ხელნაწერი მოხდა 1913 წელს იქა და ჩვენმა თანამემამულემ, ნუ ვინ კაკიდა, ეს დაფარულია, ვინ მიიტანა, ამის გვარი ცნობილი არის, მაგრამ უშუალოდ რომელი ოჯახიდან გაიყიდა, ეს არ არის ცნობილი. და ფაქტიურად 99 წელი ინახებოდა ეს ხელნაწერი და ღმერთმა ასეთნაირად შემოგვინახა, თორე შეიძლებოდა ამ ხელნაწერსაც სხვა ალბათ არანაკლებ მნიშვნელოვანი ხელნაწერების ბედი გაეზიარებინა. ისიც ძალიან საინტერესო, რომ იქ სხვა, ესე იგი არ იყო ხელნაწერების განყოფილებაში, ანუ სხვა საცავში ინახებოდა, რამაც სრულებით დაცული ფაქტურად გახადა ეს ხელნაწერი. მხოლოდ მეცნიერთა ვიწრო წრისათვის იყო და ჩემთვის სრულად შემთხვევით, ინტერნეტში შემთხვევით რაღაც გამოსახულება აღმოაჩინე და როდესაც დაუკავშირდი ამ ბიბლიოთეკის თანამშრომლებს, აი ისეთი ისე პირველი რაც ძალიან გამიკვირდა, რომ საოცრად კეთილგანწყობილები იყვნენ. მე ვუთხარი, რომ აი თუ ჩამოვა, თუ მაჩვენებთ, თუ შეიძლება რომ ნახო და მაჩვენეს, დამათვალიერებინეს, გადაღების უფლება მომცეს. ხელნაწერს არ ახლავს ანდერძი, ამიტომ მისი გადამწერი უცნობია. მეცნიერების მიერ გამოთქმული ვარაუდით კი კრებული თავის დროზე ათონის მთაზე შეიქმნა. გადამწერის სახელი სამწუხაროდ არ იდენტიფიკაცია ჩვენ ვერ შევძელით, იმიტომ რომ არანაირი მინიშნება თვითონ ხელნაწერში არ არის ამასთან დაკავშირებით. ამიტომ ძნელი ამის განსაზღვრა. მხოლოდ მინაწერში, ხელნაწერის ერთ დაზე აქვს მინაწერი, სადაც იხსენიება იაკობი და სავარაუდოდ ჩვენ ფიქრობთ, ეს უნდა იყოს სამთავისი სამთავნელი მიტროპოლიტი ან მიმოწმინდელი. აი გააჩნია თქვათ უფრო ღრმა კვლევა, რას გამოავლენს. რა თქმა უნდა, ეს არის სამომავლო საქმე. ალბომის წარდგინებას ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის საგამოფენო დარბაზმა უმასპინძლა. კრებული სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, ცხეთათბილისის მთავარეპისკოპოსის და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტის, უწმიდესისა და უნეტარესის ილია მეორის დაბადებიდან 80 და აღსაყდრებიდან 95 წლის იუბილეს ფარგლებში დაიბეჭდა.